ismi Prinas olarak bir takılmamış. Şimdi otur. Darot sıkıntıya bak. Sen otur. Bu? Hala. Hadi. İyi bak. Ha şimdi Davit otuk odaladan merz kalayım. Gebetre. Kestan aklos his akş. Merz kalis budet opula. Tak odala merz kalı. Malı da it mu. Odalam tkva merz kalı. Çiğ onda muvzid. Damek marit mu. Omat arim soplu. Çemi soplu istkebşi. Agar არის ჭიაო, პატარა მყავს ბუდეში, ჭამონდა შიაო. ვერცხალმა კი მიუგო, ნუ ხარ მასე შტერიო, შენი სოფლის ტყეებსა, თავი ნუ მოშჭერი. არა, არა ძმობილო, შვილი მეცოდებაო, რა ხანია ბუდეში, შიმშილისგან კვდებაო. არიშლი და კოდალა, თუმცა თყავდა შვილიო, მოიგონა მიზეზად პატარას შიმშილიო. რას იზამდა მერცხალი, ხთები გაისწორაო, და ეშმაკი კოდალა უკან გაიყოლა რა გზით აღარ იარეს მოაწია ზამთარმა და მერცხალი შეაკრთო საშინელმა ავდარმა მოიარეს ქვეყნები ჩამოზიდეს ჭიები ბოლოს უთხრა კოდალამ წადი აღარ მჭირდები მერცხალმა თქვა გეთაყვა შორს დგას ჩემი ბინაო შემიფარი ამაღამ ფრთები გამეკინაო კოდალამ თქვა ძმობილო ბუდეში მყავს შვილიო დაამაღამ პატარას, ხომ სჭირდება ძილიო, მოღალატე კოდალამ, მოძმე მარტო დატოვა, დაიმღამით ხრუბლებმაც სოფელს ჩამოათოვა. მერცხალი შორს გაფრინდა, თოვჭყავს ბეწვზე გააასწრო, კოდალასთან არიცით რა ხდებოდა ამავ დროს, თურმე სანამ კოდალა დაფრინავდა მერცხალთან, მის ცარიელ ბუდეში სხვა ფრინველი შემძრალა. ტყუილებით საწყალი გარეთ დარჩა უსახლო. მეგობარი დაკარგა, თავიც დაიღუპაო, მატყუარა სერიდე, ვერ გაგიწევს ძმობას და მზაკრული ქმედებით მოსპობს მეგობრობასა. აბა, მოგეწონათ კოდალას აქციები? კოდალას აქციები. ერთგული რომელი იყო თქვენი აზრით? მერცხალი. მერცხალი, ხო? და კოდალას რა დაემართა ბოლოს? Ela kuyacağım var falan. Sahli de kalktı. Sahli de kalktı. Sıfak finali şeydi.